სომხური სამოციქულო ეკლესია უფლის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე იმობს. ახალციხის წმინდა გრიგორ განმანათლებლის სახელობის ეკლესიაში სადღესასწაულო ლიტურგიის შესრულება 27 მარტს 19 საათზე დაიწყო. ტაძრის წინამძღვარმა მრევლს მაცხოვრის აღდგომა ახარა. წირვის ბოლოს მღვდელმსახურებმა ყველაზე მნიშვნელოვანი ცეცხლის კურთხევის რიტუალი ჩაატარეს. გადმოცემის მიხედვით ეს ადამიანებისთვის ქრისტეს მიერ მიცემულ სინათლეს გამოხატავს. საკურთხევლიდან გამობრძანებული ცეცხლი მორწმუნეებმა სახლებში წაიღეს. მათ ჯერათ რომ ცეცხლთან ერთად ოჯახებში სინათლე და სიკეთე შეიტანეს. სომხური სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ იესოს მკვდრეთით აღდგომა ქრისტიანული სარწმუნოების საფუძველია. მათი აზრით ქრისტეს დაბადებამ, ჯვარცმამ და მკვდრეთით აღდგომამ ადამიანების ცხოვრებას აზრი მისცა. აღდგომას სომხური სამოციქულო ეკლესიის გარდა კათოლიკები და პროტესტანტები ზეიმობენ. Այսօր բոլոր հայ արաքելական եկեղեցին Սոմխուրի Սամոցիկուլո Մարտմայդեբլուրի Էկլեսիա աղդգովիս բրծկինվանո դեսասաուլոս աղդեշնავს Շաբաթ սաղամուս իկուրտխեբա ցեցխլի Ռոգորտ սինաթլե դա շեմդեգ մրեուլ սախշի միակս ասեւե ամդրոս ուկե վախարեթ երթմայենց ռոմ Քրիստի աղդգա ყველას ուլոցավ ամբծկինվանո դեսասաուլոս გისურვებთ, რომ ქრისტეს რწმენა ყოველას გულებში იყოს ლიერი, როგორც ეს ცეცხლი შეგვაქვს სახლებში. თქვენ გულებშიც ასევე შევიდეს ნათელი. მშვიდობა იყოს და ქრისტეს რწმენით გეცხოვროთ. ქრისტიანებისთვის ეს არის ყველაზე ნათელი და კარგი დღე. გილოცავთ ყველა ქრისტიანს, ну, არის ჩვენი სომხების, პირველში არის ქართველების, ეგ უბრალოდ კალენდარის საკითხია, სხვა არაფერი. ყველა ქრისტიანები ვართ. ყველასთვის აღდგომა ძალიან დიდი დღესასწაულია და ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა ყველასთვის, თელსოფლიოსთვის.